Ay, wie lange fühlt er das? Ziwach halt, ne? Eigentlich sagt, wenn ich hier mal drüber. Gerade wieder Ruhe. Da kann man mal gut. Neutralური ამინდი აღარ არსებობს. ან უნდა ცხელოდეს, ან უნდა ციოდეს. მე ანუ ისე გრილა რომ კარგოდ კაც შეგიძლია ჩაიცო და ძალიან გესიამოვნება და საერთოდ გამათბობელიც რო ანთო. მე ხარ გამათბობელი ავთო. Я лежу как крысу в глаз. Пай медила с роутеки. Эх, ахан аутеки, да. Ага, дила с цхис нахевали от цути. Хода... Мокрешо мюдек мудек пили квили гравит, да? ვიჩხუნდება რა ხდება და Facebook-ზე შევედი თუ არა მომიგდო თამინა მუსერიძის პოსტი რომ ანუ ეს დღეები ხვდებდა რომ ერთ-ერთი მშობელი იპოვა და მეგონა რომ დედა იყო ეს და მიხაროდა რომ დედა იპოვა 8 წლიანი ძებნის შემდეგ და ესე იგი იმდენად ჩახლართული ამბავი იყო რომ ადამიანი რომელიც ამ სფეროშია და 1000 გზა გაუყალა სხვას თვითონ ვერ პოულობდა. და ველოდებოდი რომ ამე პოსტი იქნებოდა რომ რაღაცა ახალს გვეტყოდა და რაღაც ახალს უნასიცოდა და თურმე мама უპოვია. მე ისე იმოქმედა ჩემზე ამ სცენა მე ვთქვენი ნახავთ ალბათ იმიტომ რომ ვირუსულად არის გავრცელებული Facebook-ზე. ეს მუსერიძე ხო თამუნა ხო მაღალია, ეს კაცი უფრო მაღალია. და ეს ყოველი ისაკ იერი და აურა ამ კაცს და გამიხარდა მაგრამ აი თითქოს დედაცმინა გამოჩნდეს და ველოდები ერთი როდის მოყვება რა როგორ რანაირად და რა როგორ იპოვა იმიტომ რომ ანუ ადამიანმა ელი საქართველოს შემოვიდა ძებნით ცალკე ტესტები არ ვიცი მალადეც და მაგარი ავის მსახიობი სამი ძალიან კაიჭია ძალიან კაიჭია და ასე რომ თქოს გვერდზე აი არ ვიცი ჯერ ცალკე ნერვიულობა ჯერ მე ცალკე რაღაცა ანუ რაღაცა ელემენტარული მედგაცრუება რო გაქვს რაღაც საქმეში და როგორ უხასიათოს ხარ, როგორ რაღაცა გულდაწყვეტილი ხარ და 8 წელი ყველა ცდელობა, ანუ იმით მთავრდებოდა რა, არ ვერ მიდიოდა ბოლოში და გამოდი აქეტუბი. და ესე არ ვიცი. ესე გაქრჩა რომ მაინც ეძებდა და არ დანებდა. აი მე ზედ უნდა დავისხამ სწივეში და ზედ მას ხია. დაგაობს. ისე წყალი თოდავლი არ იქნება უდიკო. რამდენიმე დღე მახსენება წყალი, რამდენიმე დღე არ მახსენება. მე კი რაღაც კიდე ჩავასხი. დაიწასულა აქ ვარ ხახნო მოალე ხა ან ზოგადად თამუნას გადაცემებს ყოველთვის ვადევნები ხოლმე თვალყურს რა იმიტომ რომ მე მით მეტეს ისეთი ისტორიები რომლებიც
კარგად სრულდებოდა, კარგად სრულდებოდა იმ თვალსაზრისით, რომ რამდენი გინახავთ, რომ მის გადაცემაში როგორც კი იპოვი, ანუ საკუთარ დედას რო იპოვი ამდენი ხნის მანძილზე და რომ მიხვალდა, ელოდები რომ ჩაგიხუტებენ, ელოდები რომ მიგიღებენ და ამ დროს კარებს დაგიხურავენ, ჯოხით გამოგაგდებენ, უარყოფენ, ვაიმე, გამაჟრიალა. რა ხდებოდა ხალხმა, რა უბედურო. ანუ ჯერის რო ანუ ამ ამბავში რა ამდენიმე უკიდურესობა არის, ჯერის რო დედას აწყუებდნენ, შვილი მოგიკვდაოდა, უყიდებდნენ. ერთი ის რო მამა და ბები აყიდდა. ერთი რო დედ-მამა ყიდდნენ, იმიტომ რომ დანარჩენ ბავშვები რო ყავდეთ, ავდათ იმათვის მიეხედათ. ანუ რაღაცა საშინელებები ხდება, ჩვეულებრივი ბაზრობა იყო ბავშვების. ყველაზე საშინელი, ნუ ეხლა აქ ყველა საშინელი არის, მაგაზე არავ დავუდ, მაგრამ აი ეს ბავშვები, რომლებსაც ასხვისებდნენ და მშობლებს სიკვდილს ეუბნეოდნენ, ეს რა საშინელება, მერთო ჩემო, აი და არ ვიცი რამდენს მისცა ბიძგი თამონამ, რამდენს აპოვნინა. ალბეთ ადამიანი მართლა მაგარი ადამიანი, მართლა მაგარი ადამიანი, იმიტომ რომ ათასობით ბავშვი იყო. ერთი ორი კი ათასობით ბავშვი აპოვნინა საკუთარ მშობლებს, რომელსაც შვილები მკვდრები იყვნენ, რომელსაც 30 და 40 წელი ბავშვს გლოვობდნენ. 18, 19, 20 წლის გოგოები, რომლებიც შვილს აჩენდნენ, აუ უკვე შვილ მკვდარ დედებს ეძახდნენ თავის თავს. რამ ხელ საშინელებს აკეთებდნენ და ღმერთო როგორ ეგონათ, რომ უკვდავები იყვნენ, ეგონათ, რომ შერჩებოდათ, შერჩათნეკა არ არსებობს. აი სვიმას ვამბობ, რომ აი ეს პერიოდის ხალხი ხო დაიხოცა, მაგრამ ხო დარჩნენ ისინი, ვინც იციან, ვისაც რაღაცა თითი აქვს გაყოფილი ამ საზღვარ საქმეში. ესენი მაინც მოვიდნენ გონს და აღიარონ, იმოინანიონ. ჯერ ის რომ თავიანთ თავს დაამშვიდებენ და მე ის რომ აი ქიშენ куда выходит тигр с фасиэте хвата пацаписра ай мне картофель давки хамсахаша да падвальში რო შევი ისეთ ფილა падвальში ისეთ ფილა რო აიყოს ანუ როცა მაგრად ცხედა ხო მან გრილა და ეხა ისეთ ფილა რამ სა падვალში შევიტანე ხა ის და დავიდე კომენტი უძველ ვიჭერში ეს ჩოტკი. მაგრამ აი ეს პერიოდი მიყვარს უზომოდ რა. შემოდგომა გაზაფხულიც ხო, მაგრამ შემოდგომა უფრო მიყვარს. გაზაფხულიც მიყვარს, მაგრამ შემოდგომა უფრო მიყვარს. პანჯარაში რო წვიმის ხმა ის ხამე მითუმეტეს. აი მაგას რა სჯობია, არ ვიცი. არ ვიცი, ჩემებსაც ძალიან უყვართ იგი. აი სამეს უყვარს ეგა, ეგა ბარბარე უფრო გამოხატავს ხოლმე, რომ ეგ უყვარს ძალიან. და მე რა კარგია. ისე აი უნალეკო კია და ნალეკიანი ყავა სოფოს, ინამდვილეში დედას კეთცი. აი ამ ჭაპაჭაპა ამ ჩიკაში ვსა ყველაზე გემრიელად. ეს არის ნალექიანის.
უნალექოსთვისაც მაქვს საკუთარი ჯიქა. ლურჯი ნინოს. სუსუპიროელად რომ აჩუქეს ჯიქა, ისიც მაქვს იმაშიც რა მიყვარს ხოლმე. ჩაისვავდი ხოლმე, მაგრამ ერთჯერადი ყავები რომ მაგასო მაგაში. და ჩაისთვის ხო ხა მაგ და მაგ. აი ჯიქა, რასაც ქვია ჩაის ჯიქა. აუ ის ლურჯი აქა. აკოს მეორე ვიდეოში აღწევა განახეთ ეს თანმიმდე სუპერას 4-ვეც რომელსაც ხმარო ჩემი საკუთარ ანუ თან ისეთი საკუთარი რომ მაშინ არავინ არაფერს არ დალებს საკუთრება ხო და რას ვამბობთ წეღან აი ამ გაყიდვებზე და გაჩუქებებზე და გაშვილობებზე და რაღაცა აუ რა საშინელება ხდებოდა ხარ ხო მატყობში ძებევმა იპოვა. მე სადაც მუშაობდი თვითონ ნინოსთან. ვიცოდი რომ იყო აშვილები, მაგრამ არასოდეს მაგ თემაზე არ მიკითხია, რა თქმა უნდა. ანუ რაღაცას რო აკეთებდით ხოლმე და ნინო, აი წორც რო ესე ვისხედით ხოლმე, მე ჩემი მაგიდა მქონდა სადაც მარციპანზე მუშაობდი ხოლმე და ის დანარჩენი იმას ეკავა. წელს რო წყოდა ხოლმე და რაც ამ არტორჩებოდით ხოლმე. მინდოდა რომ სულ ამ თემაზე მეკითხა და ერთხელ გავბედე და ვუთხარი რომ მეთქი აი საღამოს პურის ჭამაქო და უკონა წავოსული ყავი და ვიცადით ხოლმე თითო ჯიქა არაყს დავლებდით ხოლმე და არაყი დავლეთ რაღაც და მეთქი ნინო რაღაც გამბედაო და მეთქი ესე ანუ თუ არ დაინტერესებულ ხარ თქო და არ ანუ რას ფიქრობ თქო რა, ანუ არ გინდა რომ ანუ ნახო, ან მოძებნო, ან გაიგო საიდან ხარ და არაო, ანუ იმდენად ის ერთადერთხელა უკითხე, ის იმერთადერთ. იმენად აგრესია ჰქონდა დედამისის მიმართ, იმიტომ რომ იცოდა რომ დედამ გააჩინა და დატოვა. იმიტომ რომ იყო პატარა თუ სტუდენტი თუ რაღაცა ეგეთი 18 ალბათ ხან და წონებს რა უკლედ ეგ იცოდა. და არ მინდა ვარანელი სულე არ მაქვს რომ ნახო ის ვინც დამტყუა. ეგ იყო და ეგ. მე თამონას ეს ამბები რომ წამოვიდა მუსელიძესი და ესე და ესე და ესე და აღმოჩნდა რომ თურმე კი არ ტოვებდნენ, პარავდნენ და იმაც ციკლებს ეუბნეოდნენ, დაინტერესდა და ეს სტრატეგიები ის მომდის ხოლმე ხალხო და ესა დაწერა პოსტი. არა, პოსტი დაწერა. პოსტი ნახა. თამონა მუსერიძის გვერდზე ვეძებრუარი. ამის გვერდზე ნახა ერთ-ერთი ადამიანის პოსტი და თქვა, რომ ამ ადამიანს ავადმყოფოში დაბადებულ ამ წლის ადამიანს ვეძებ. გოგოს. ამ ადამიან თვეში. ხო და ამან პირადში მიწერა რომ მე ვარ მათ სავატყოფოში დაბადებული, ან მიცოდა სადაც იყო დაბადებული, მაგრამ ესე წელი და ის ყო, ხო იცით რომ უროა ხოლმე და მაგ პერიოდის მე ვარ გაშვილებული თუ ნაშვილები, მე ვარ მაგ სავატყოფოდან და დაიწყეს ანუ სურათები გადმოგზავნა იმ გოგონ თავისი ქმრის ამიტეძებ და ქმრის დას და ის ანუ ეს წერა რომ დედამ ფილმა გააჩინაო პირველი შვილიო და იმაშიო და უთხრის რომ დაიღუპაო და აბა თუ რაღაცა იყო. ამან გაუგზავნა თავისი ქმრის სურათი. თითქოს რაღაცა მიამგვანა საკუთარი თავი შვილი მიამგვანა თავის სავარაუდო ძმას. მე გამომიგზავნა სურათები, ვაიმე როგორ გნე რომ ვიულობ და ღმერთო მე ვაიმე რა ცუდი გრძნობაა და წარმოიდგინეთ კიდე ის რას გწუნობს. აი მე არ ვიცი და გავ მოთხო ნინო, გავ დათუნა, გავ ამ შენ სავარაუდო ძმას. მე რაღაცა მიწერა ის და ანუ იმდენად უნდა დაუკვირო, გაიგო რომ იცი რა არის. როდესაც ვიღაცა ეძებს შვილი არა, ინათესავი ეძებს მაგალითად დას და ძმას რაღაცა ну кай, вигаца шехтот гаарквиес, у еса рагмочда зне, кай,
სხვას დაიწყებს ძებნას, მაგრამ როდესაც თვითონ პიროვნებას გონია, რომ ეს უკვე თავისი ოჯახის წევრია და შეიძლება მიამათიანი ვიყო, ამისთვის უფრო ძნელი არის. Ну, имели гауцлотес. Ес моменти хонда нинос, ро ძალიან ნერვიულობდა და როგორც იქნა დააყენეს დადგა ის დრო, რომ გაიგეთ ტრენინგის ტესტი და აღმოჩნდა დაცვა ხარ. და ტრადიციულად ეს არის დაბადებული პირველი შვილი 18 წლის თუ 18 წლის გოგო გააჩინა ახალმა შექმნილმა ოჯახმა. და უთხრეს რომ კახეთიდან და უთხრეს რომ დაიღუპა სამწუხაროდ და აი ასე გააშვილეს. და რომ გააშვილეს, გამსდელდეთ მამას უთხრეს რომ ეს არის დედის მიერ დატოვებული, ანუ გამზრდელმაც არ იცოდნენ რომ ეს სინამდვილეში მოპარულ ბავშვი. ხო და ეხა ყავს ძმა. ყავს ორი და 4-ი არიან სინამდვილეში და პირველი შვილიშვილი უნდა ყოფილიყო რომელიც, აი რომელიც ხელის გულზე უნდა ეტარებინათ. 18 წელი ადამიანს ეგონა რომ იყო დედის მიერ მიგდებული, აი მაქსიტოს მნიშვნელობით და აღმოჩნდა რომ პირიქით. დედა ცოცხალი ყავს, მაგრამ სამწუხაროდ мама არა. ნახა ყავს და ძმა. ძალიან ძვირფასი ხალხი. რამდენია მასეთი. ერთ ხანებში კიდე ერთმა იპოვა გოგო მიპოვა საკუთარი მარტყოფელი დედმამა. ძნელია ხალხი, ნო აუცილებლად უნდა უთხრათ, არ უნდა დაუმალოთ. არ შეიძლება დამალო, არაფრით არ შეიძლება დამალო. შედაც ერთი ბეწო საქართველოს ნებისმიერ ადგილას შეიძლება დაძმანი ერთმანეთს შეხვდნენ და ის რომ შენ მალავ არ შეიძლება დამალო. უნდა პირი დაღიარო თქვა არაც, იმიტომ რომ არის მეერე რა მოყვება ამ ყველაფერს და თქვენი დამალვით ისინი რად შარში ყოფენ თავს, როგორ შეიძლება. აი არის ხოლმე მაგალითად მეზობლის თემები, აი წამოძახებები და რაღაცეები. არავითარ შემთხვევაში სხვა არ უნდა ჩაერიოს მაგამ ბავშვს, მე არ მაქვს მაგაზე ის, რომ აი მაგალითად მეზობელმა იცის და მოვიდა და თქვენს შენაყვანილი ხარ და რაღაც. მაგრამ როდესაც ბავშვი ცდილობს, ბავშვი რა უკვე გაზრდილი ცდილობს, რომ გაიგოს საიდან არის. დედმამა არაფერს ეუბნებიან, ოჯახის წევრები არაფერს არ ეუბნებიან, მაგრამ იცის რაღაცა მეზობელმა და მოვა ის შენთან თხოვნით, აი ეს უნდა უთხრა. როდესაც საკუთარი ოჯახის წევრები არაფერს არ ეუბნებიან და ის შენთან მოდის უკვე გაზრდილი სრულ უფლებიანი წევრი და გეუბნება მითხარი, უნდა გავარკვიო, ნუ მიმალა. ჩემები არ მეუბნე, შენ უნდა აუცილებლად უნდა უთხრა. ის კი არა რომ მეხვიდე და წამოაძახო, არა, აი რომ მოვლენ თქვენთან და დამეხმარეთ, მაპოვნინეთ, უნდა უთხრათ, არ შეიძლება. აი აყვანილი რო ხარ, შვილი და ზრდი, უნდა უთხრა, უნდა იცოდეს. ის კი არა რომ გაიქცევა და ვაიმე და რაღაც. პირიქით, ასმაგად შეუყვარდებით, იმიტომ რომ თქვენ სრულიად სხვისი შვილი მიიღეთ თქვენად და გაზარდეთ. ეს არ არის არც დასამალი, არც დასირცხვილო. არც დასა, ეგ ადრე იყო ხოლმე, ეხა აღარ არის. აი მე შვილი აყვანა, აი მე აყვანილია. რა სიძა. მერე რა. თუნდაც ეხა რომ აიყვანო შვილი რა. ეს არის უდიდესი რაღაც, აი რო შვილს ზრდი, რომელიც შენ არც გაგიჩენია, არც შენია. და შენად ზრდი. ამაზე მაგარი და ამაზე კარგი არაფერი არ არის, ამაზე მადლი არაფერი არ არის. სასირცხვილო ხო საერთოდ რა არის აქ სასირცხვილო? ადრე ხალხს ესირცხვილებოდა რომ ამაზე ელაპარაკა, ეს გაემხილათ და რაღაც. არა. ჩემი თანატოლი იყო ხოლმე თბილისელი ბიჭი, რომელიც იყო ხოლმე აყვანილი.
და რა დროსაც გაიგო რომ პაპანი იცი როგორ შეუყვარდა ის გამზრდელი დედა, ცინიავს არა კარეთ. არ ვიცი, ეგეთი რაღაცები არ უნდა დაიმალოს. რამდენი ბედნიერი კადრი გინახიათ. ერთმანეთის პომით გამოწვეული ბედნიერება, რამდენი გინახიათ. აი მაგიტო არც ერთი გადაცემა არ გამომიტოვია თამუნა მუსერიძესი, რომ და აი ამ ყველაფერს აი სულ მთელი ემოციით ვისმენდი ხოლმე და როგორ ებრძოდნენ ესე იგი რა დონეზე იყო ხალხი პოლიტიკიდან ან მთავრობიდან ჩარეული აი ამ ბიზნესში, რომ ადამიანს საოცრად ებრძოდნენ, რომ რამდენჯერ დაუხურეს გადაცემა. არ ვიცი, სახში მისვლებით და დაპადიეზდებით და დამუქრებით და უნდა რომ გააჩულონ რა, იმიტომ ძალიან ბევრი ეგრეთ წოდებული თანამდებობის მაღალი პირიც იყო ამ ბიზნესში და წილში ჩართულ. როგორ ცხოვრობდით საერთოდ, როგორ ახმარდით ამ ფულს შვილებს. აი მე უკვე ამ ამ საშიშარო კადრებს თქვენ თავისურად ნახავდით. Facebook-ის ავსია, TikTok-ის. ძალიან მიხარია და ძალიან ველოდები, რომ დედამისიც ალბათ ცოცხალი იქნება და იმ წარმოდგენებში რაც ქონდა, რომ მამას ჩაეხუტებოდა, დედას ჩაეხუტებოდა და რაღაცა უსრულდება მთელი გულით მინდა. ეხლა მე ვაპირებ ბაზრობას წასვლას. იქნებ ზედავმა ხო რამე. ცოტა ისეთ ფასად, მაიკო იყო და საკმაოდ სიძვირე იყო ზედები და ისეთი რაღაცები და თანჭაღიც მინდა ნახო. დანი საბჭოკამ ვისაკნა იოანეს იქნება უყიდო ერთი საბჭო ისეთ როგორც უნდა. ახო და ლუსტრულმანებზე რომ ვიყავ მაიკებ და ისეთ ბავშვებისაც წასასვლელი და მოკლედ მინდა წასვლა. ეხა ჩუჩოს დავრეთ ხომ? გავამზადებ და გავიქციან. ამინდი შესანიშნავი საბაზრობე ამინდია. ხოდა დაგემშვიდობებით ახალ მომავალ ვიდეომდე.